Amarjoba etershia kurieri 12 saatze akhal ambebs Sandro Sanaia gagatsnobt. Ucraineli piloti metsakhelat Kievis achrdili daiguba, informatsias britanuli Times-i avrtseleps. Tsnobeli gakhta pilotis sakhelits 29 tslis major Stefan Tarabalkam 40-amde rusuli moieri shegaanadgura. Misi Mi-29 ki 13 marts chamoagdis. Ukanaskeli tsnobebit ukrainul armiam Rusetis sazgvidan 25 km-shi mdebare strategiulat mishnolovani sopeli Ruskaya Lazovaya daibruna. Rodis daagtseven rusul alqas taws Azovstalis gvirabebshi mqopi asobit mshidobiani mokhalake da samkhedro Mariupoli tsxovreblebis bedi amdromde gaurkvelia. Sunt coridori de apă, rebis miuheda, odam drumul de argahsnila. Azostali sunt soli, bim soplio lideri, bim artaven. Machoris, dahma, rebis prezident Erdogan stat stroven. Mariam Shanshia, șul s-a făcut pirda prieteni și bolotsnul de bit. Mariam Ragzan, iliapt, azovelep, turketis prezidenta. Mariupolis, Mitiskoeșeci, dar ceni le biclau, șuela sithoven, isini amdrom de ușe de godelo de bien humanitarul derepnis kahsnas. Azovis batalionis, tsuel maki, amdjera ducoi turketis prezident Recep Tayyip Erdogan's tkova. Șuela da dahmare barom, kahsnis teritorii dan, șuidobiani, mukalakebi, rogorme gamoi, oanan, azovis batalionis, tsueli ahtar, sumzimes vitarebas, romat gilzeari, sukit duresader, tuli vitareba, uriata samde adamiani aris, dar ceni le. Angrebebshi, romeltac etsurebat tsqlisa da sakvebis maragi arian aseve bavshvebi matgan qveloze patara 4 tvis. Sazvao kveiti brigadis maiori aseve prezident Recep Tayyip Erdogan tkhovs rom humanitaruli derepani gauxnas Azovis batalionis mtsvelebs Turketis territoriaze Ukrainashi ki kvav umzimesi vitareba mteli ghamis ganmavlobashi ibombeboda khalakebi da soplebi shetaviti operatsia gzeldeba Donbasshi. Batono prezidento, Recep Tayyip Erdoganu, sazvao kveita korpusis maiori Sergei Volinski mogmartavt. Akhla me vasruleb movaleobas 36-me sazvao kveit brigadashi, romelits Mariupolis garnizonshia da 65 dghia ibrdvis alqashi. Chventan ertad aris 600 samkhedro mosamsakhure, romelsats aqt svadasva kharisqis chrilobebi da romlebsats namdulat chirdeba dakhmareba. Chventan ertad arian mshvidobiani mokhalakhebi, romlebits dashavebulebi arian da romlebsats aseve chirdeba tkveni dakhmareba. Chventan ertad obyektze asobit mshvidobiani mokhalakhe da atasobit bavshi ezeben usaptkhoebas. Ყველაზე პატარა 4 თვისაა. Ახლა მივმართავ თურქ ხალხს, ბატონ პრეზიდენტს, გამოიყენოს ჩვენი გამოყვანის პროცედურა. Ყველაფერი გააკეთოს, რათა მარიუპოლის გარნიზონი თურქეთში გაიყვანოს. თურქული მხარის უსაფრთხოების გარანტიებით აზოვსტალიდან გაგვიყვანოს. თქვენი დახმარების იმედი გვაქვს. Ворог продолжает ведение. Кери гарантировал Сахаро Дартклос Мариуполе, мати ძირითადი ძალისხმევა კონცენტრირებული იყო Азовсталის ქარხნის ტერიტორიაზე ჩვენი შეიარაღებული ძალების დანაყოფების დაბლოკვაზე. Ასევე განხორციელდა რუსული ჯარების ნაწილების გადასროლა Мариуполიდან Курахოვსკის მიმართულებით. Მტერი აგძელებს საჰაერო და სარაკეტო დარტყმებს, რათა განადგუროს სამოქალაქო ინფრასტრუქტურა და მოშალოს ჩვენი ჯარების ლოჯისტიკური სისტემა. Უკრაინის თავდაცვის ძალების ქვედანაყოფების დასადგენად ტერმა საჰაერო დაზვერვა ჩაატარა უპილოტო საფრენი აპარატების გამოყენებით. Ocupantები აგრძელებენ რუბეჟნოესა და პოპასნეს დასახლებებზე სრული კონტროლის დამყარების ცდილობებს და იღებს მოსამზადებელ ზომებს სევერე დონეცკისკენ წინსვლისთვის. მტერი აგრძელებს ჩვენი ჯარების საარტილერიო დაბომბვას. Თავდაცვითი იარაღით უკრაინის მომარაგებას ევროპის ქვეყნები კვლავ აგრძელებენ. Მაგალითად, პოლონეთმა კიდევ დამატებით 200 ერთეული ტანკი გადასცა კიევს. Ამ ფონზე კი კრემლი კვლავ იმუქრება. სერგეი ლავროვი აცხადებს, რომ მათ გაშიფრეს ყველა მარშრუტი, თუ როგორ მარაგდება თავდაცვითი იარაღით კიევი. Მათ იციან ყველა მოკავშირე და როგორც სერგეი ლავროვი აცხადებს, ყველა მათგანი არის პოტენციური სამიზნე. Მოსკოვმა კი ვი მოლაპარაკებების სამშვიდობო მოლაპარაკებების გაჭიანურებაშიც დაადანაშაულა. Ნებისმიერი იარაღის მიწოდება უკრაინის ტერიტორიაზე არის ლეგიტიმური სამიზნე, რადგან ეს იარაღი გადაეცემა რეჟიმს, რომელიც საკუთარი მოსახლეობების წინააღმდეგ ომს აწარმოებს. Მოსკოვმა იცის მარშრუტები, რომლებითაც უკრაინულ მხარეს იარაღი მიეწოდება, როგორც კი ეს იარაღი უკრაინის ტერიტორიაზე აღწევს, ჩვენი სპეცოპერაციის სამიზნე ხდება. Სპეციალური ოპერაცია დასრულდება მაშინვე, როგორც კი მისი მიზნები მიიღწევა და რეალიზდება. Რუსეთს სანქციები არ აიძულებს დახმარება და პატიება ითხოვოს. Რუსეთსა და უკრაინას შორის მოლაპარაკებები კიევის არათანმიმდევრული პოზიციის გამო შეჩერდა. Ისინი თუ პატიოსანი მომლაპარაკებლები იყვნენ, თუ ისინი უერთგულებდნენ იმას, რაზეც ეტაპობრივად შეთანხმდნენ, ჩვენ შეგვეძლო მნიშვნელოვანი პროგრესის მიღწევა ამ მომლაპარაკებებში. უკრაინას შეუძლია მიიღოს გარანტიები სახელმწიფო და ჯგუფისგან, რომლებიც შედიან გაეროს უშიშროების საბჭოში, გერმანია, თურქეთი. ჩვენ ამის წინააღმდეგი არ ვართ, მთავარია გავიგოთ, რამდენად თანმიმდევრული არიან, მით უმეტეს, რომელ ტერიტორიებს მოიცავს ეს გარანტიები. Რა თქმა უნდა, როგორც გესმით, ყირიმსა და უკრაინის აღმოსავლეთს არ შეიძლება შეეხოს, რადგან ჩვენ რესპუბლიკების დამოუკიდებლობა
მოწყობილობა აღიარეს და თავდაპირველად ამაზე შეთანხმდნენ სტამბოლის მოლაპარაკებებზე, მაგრამ შემდეგ თვალსაზრისი შეცვალეს. Რამდენად დაქვს სამშთაბო მოლაპარაკებებს, გაგრძელების პერსპექტივა, ეს ახლა ძალიან რთული სათქმელია. უკრაინის ტერიტორიაზე კი ამ წუთებშიც ცვივა რუსული რაკეტები, რომელსაც მშვიდობიანი მოქალაქეები ეწირებიან. Ყველა ცნობები უკრაინის ომზე მარიამ შანშიაშვილმა გაგვაცნო. Ucrainis prezident Mașertebul Statebs Lendlizis actis Mihebistus Madloba Gadauhada. Morik video mimartua și Volodymyr Zelenski ambopsrom Kiev și Britanetis Elci Dabrunda. Am jamat că Kiev și Octa și Udi diplomatii Ulița Romat Gemoba funcționireps. Zelenski în Harkov și Arsebul Tul Vitare Bazeci Saubra. Там було більше 100, мені здається, жорстка ситуація на Харківщині. Харковის რეგიონში მძიმე ვითარება, მაგრამ ჩვენს სამხედროებს ჩვენს დაზვერვას მნიშვნელოვანი ტაქტიკური წარმატება აქვს. Donbashi ocupantebi qualaferis aketeben imistvis rom am territoriaze nebismieri sitsotsxle gaanadguro. Sastiki dabombobi, budmivi rusuli dartqmebi infrastrukturasa da satskhovrebel ugnebze achvenebs rom ruset surs es territoria dausakhlebeli gakhados. Amitom chveni mitsis datsva, chveni khalkhis datsva faktobriva sitsotsxlistvis brzola. Madlobeli var Sheertebuli Shtatebis prezidenti Bidenisa da Kongressis tsnobili Lendlizis programis analogistvis, romelits Rusetisa da Rusi damprobleblistvis tsinaagmdeg bzolashi zalyan dagvekhmareba, rats meore msoplio omis dros natsistebis tsinaagmdeg bzolashi daekhmara. Umzimesi mdgomareoba Mariupolshi, sadats ert-ert-i tavisupali teritoria Azovstalis mitsiskveshetia. Bavshebs da mdzime dajrilebs ar aks saqmeli da medikamentebi. Dro itsureba, gvirabebshi darchenilebistvis ki humanitaruli koridori amdromde arixsneba. Kurieri PS-i Mariupolis meris mrchevels Piotr Adriushenkos esaubra. Rusetis armia bombavs Azovstals aktiurat. Situatsia zalyan rtulia. Azovstals tavs aparebs daakhloebit 1000-amde adamiani, mat shoris arian mshvidobiani mokhalakhebi. Ისინი ვერ ახერხებენ გამოსვლას. Სიტუაცია ძალიან რთულია, არა მხოლოდ აზოვსტალში, არამედ ქალაქში. ხალხს არ ყოფნის საკვები, ქალაქში არც ერთი საავადმყოფო და აფთიაქი არ მუშაობს. ექიმები არ არიან. Რა თქმა უნდა, არ მუშაობს სკოლებიც. Მართალია რუსული პროპაგანდისტული არხები ამბობენ, რომ მუშაობს სასწავლო დაწესებულებები, თუმცა ეს არ შეესაბამება სიმართლეს. Ჩვენი ხალხისთვის ძალიან რთულია ცხოვრება. Ჰუმანიტარულ პრობლემას ემატება ომის პრობლემებიც, რომელიც რუსულ ოკუპაციასთან არის დაკავშირებული. Titoul ჩვენი მოქალაქე საფრთხის ქვეშ არის. Mariupolidan უკვე გადასახლებულია 40,000 ადამიანი. Ისინი რუსეთის ჩრდილოეთ რეგიონებში ეკონომიკურად ყველაზე დეპრესიულ ადგილებში მიყავთ. Ადამიანები თანხმობის გარეშე გადაყავთ. Მათ შორის არიან ბავშვებიც. Თეთრმა სახმა ინდონეზიას შეატყობინა, რომ რუსეთს G20-ის სამიტში მონაწილეობის უფლება არ უნდა მიეცეს მას შემდეგ, რაც ინდონეზიის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინის სამიტზე მიიწვია. ინდონეზიაში სამიტი 15-16 ნოემბერს გაიმართება. პენტაგონში კი აცხადებენ, რომ ამერიკა უკრაინელ სამხედროებს გერმანიაში ამზადებს. ჯონ კირბის თქმით, გერმანიის გარდა ამერიკა უკრაინელ სამხედროებს კიდევ ორ ქვეყანაში ამზადებს, თუმცა პენტაგონის პრესსპიკერმა არ დააკონკრეტა, რომელ სახელმწიფოებზეა საუბარი. We certainly haven't seen an indication. Araperi მიანიშნებს, რომ დიპლომატიურ მოლაპარაკებებში რუსეთი კონსტრუქციულად მოიქცევა, თუმცა დიპლომატიური მოლაპარაკებები და დიალოგი არის გზა, რომელსაც შეუძლია ეს კონფლიქტი დაასრულოს. Prezidentul Biden ma sajarut gamohat atina ahptegova Vladimir Putinis didi oceulis samidze dastrebi shesakheb. Ma truseti shechramde miitsvies. Chven am sakitxze gamovtkvit chveni mosazreba ase rom jer naadrebia imis tkma tu rogori ikneba samiti. Ukrainom samkhedroebs akhali sheiaragebis gamoqenebashi momzadeba shchirdebat. Chveni zalisxmeba eputneba saartilerio tsrtnebs romlebits Ukrainis sheiaragebulma zalema ukve gaiares. Es aseve moitsavs stavlebas radarebis sistemebtan da javshan teknik კასთან დაკავშირებით. იარაღის გადაცემის შესახებ ცოტა ხნის წინ გამოცხადა უსაფრთხოების სფეროში დახმარების პაკეტის ფარგლებში. რაც შეეხება ვლადიმერ პუტინს, არ შემიძლია ვილაპარაკო მის ფსიქოლოგიაზე, მაგრამ შემიძლია ვილაპარაკო მის უზნეობაზე. Ucrainași კიდევ ერთი ქართველი მებრძოლი გარდაიცვალა. Ინფორმაციას ucrainași საქართველოს ელჩი ადასტურებს. Ის სამი დღის წინ ucrainași დაკრძალეს. Დღეს კი ucrainași დაღუპულ კიდევ ერთ ქართველ მებრძოლს საქართველოში დაკრძალავენ. Alika Tsava Luganskis olkis khalak Rubezhnoeshi daiqopa. Igi samshoblosi gaslu qira chamoasvenes. Misi ojakhis tsevrebi da natsobi ki mas dges Zugdidi sagvareulo sasaplauze dakrzalaven. Salome Patsatsias uftavs temi Zugdididan. Salome rasqvebian da rogori ixseneben daqupu mebrzols misi akhloblebi.
Sandro, mebrzolis sulis, adamiani romeli, zoriatas ruațlis, augustos, somșit, monacile obda, da monacile obda, ucraina și omis datska, bismeore, tridan, miase, ahasiate, ben mazoja, hita, hloblebi, ciuvarșim, alicățau, sats horbol safta, namțutapșim dinare, obsamo calco, panașuidi, da masem și dobebian, da mis sovna, zojahtan, da hloblebta, nertat, patus mi-a geben sazoga doibis, armumat genlebis, hodos, ho politicuri partei, sevrebi, da mokalakebi, alicățau, zdres, Zugdici, სამხედრო პატივით საგვარეულო სასაფლაოზე დაკრძალავენ ის უკრაინაში 16 აპრილს დაიღუპა, როდესაც დაჭრილები სხვა თანამებრძოლებთან ერთად უნდა გამოეყვანა. სამშობლოში კი 24 აპრილს დილით გამთენიისას ჩამოასვენეს 40 წლის ალიკა ცაავას ცხედარი დასვენებული არის ჯვარში მის საცხოვრებელ სახლთან. ყველგან მომდა ალიკა. ფეხშიც დაიჭრა. სიმსიმნეში გადაეზარდა, ოპერაცია გაუკეთდა. Mere, Ucraina și țavida. Orieta stormet și daișa la mati. Batalioni. Da, mere, Ucraina și țavida. Ucraina și odhitelit horobda. Me odhitel zait homi, somob da e hadsta. Sunt scălțertul și ihoda. Ormoz da țamet it hei iuma. Me ugle ic charcea Herson și ocupantema. Calcași capsta, vergamodis. Didit Kevilia, didiganta, joarele vistusat, simitorul joarci gaizarda, didisahelia, rogumir sutodeven, tu lirimo, daikat, ucraina și ucrainele vis comentarii în ahetta, olaiza histro, estim hiarului, da, musicarului Adamiani, oro, zalia și apara ucrainele vsatstavi. 40 წლის ქართულ მებრძოლს, როგორც უკვე გითხარით, ზუგდიდში დღეს საგვარეულო სასაფლაოზე დაკრძალავენ. უკრაინაში ომის დაწყების დღიდან დღემდე 10 ქართველი სამხედრო არის დაღუპული, მათგან ერთ-ერთის ბახვა ჩიქობავას ცხედრის გადმოსვენება სამშობლოში ამ დრომდე ვერ ხერხდება. უკრაინაში დაღუპული ქართველი მებრძოლის დაკრძალვიდან სალომე ფაცაცია საუბრობდა. 31 წელი დამოუკიდებელი საქართველოს თავდაცვის ძალებიდან. Სწორედ 31 წლის წინ 30 აპრილს დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პირველად გაიწვიეს წვეომდელების სავალდებულო სამხედრო სამსახურში. Სწორედ ეს მოვლენა გახდა საქართველოს თავდაცვის ძალების დღის შექმნის საფუძველი. თავდაცვის უწყება მთავრობის მეთაურთან ერთად იუბილე ვაზიანში მეოთხე ქვეითი ბრიგადის ბაზაზე აღნიშნა. დავით საგარელი ესწრებოდა ღონისძიებას თავით, როგორ ჩაიარა იუბილემ და რა განცხადებები გაკეთდა ადგილზე. Ia iubile აღინიშნა ვაზიანის მეოთხე ბაზის სამწყობრო მოედანზე. Აქ იყვნენ მობილიზებული სამხედრო მოსამსახურეები, განთავსებული არის ტექნიკა, მათ შორის რეაბილიტირებული და მოდერნიზებული Mi-24, ასევე დელტას ბაზაზე წარმოებული ჯავშან ტექნიკა, სხვადასხვა საზენიტო სარაკეტო კომპლექსები და ასე შემდეგ. შეკრებილებს სიტყვით მიმართეს საქართველოს მთავრობის მეთაურმა ირაკლი ღარიბაშვილმა, ასევე საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილმა. Მათ მადლობა გადაუხადეს სამხედრო მოსამსახურეებს გაწეული საქმისთვის, ასევე განსაკუთრებული მადლობა გადაუხადეს მოსამსახურეებს, რომლებიც დაიჭრნენ სხვადასხვა ოპერაციებში და პატივი მიაგეს ასევე სამხედრო მოსამსახურეებს, რომლებიც საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას შეეწირნენ. ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით, 30 წლის განმავლობაში საქართველოს შეიარაღებულმა ძალებმა განიცადა მნიშვნელოვანი მოდერნიზება და ეს პროცესი გაგრძელდება მომავალშიც და ამისთვის და მხარდაჭერისთვის ამ კუთხით მან მადლობა გადაუხადა ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსს, რაც შეეხება შალვა პაპუაშვილს. Parlamentul თავმჯდომარის განცხადებით რუსეთის აგრესია უკრაინაში და ინტერვენცია ცხადყოფს, რომ აუცილებელია რეგიონში არსებობდეს ძლიერი ძალები, ძლიერი თავდაცვა ქონდეს სახელმწიფოს და სწორედ ეს არის წინა პირობა იმისათვის, რათა უსაფრთხო იყოს როგორც საქართველო, ასევე ევროპა. განსაკუთრებულად მინდა ეს დღე მივულოცო თავდაცვის ძალების წარმომადგენლებს, ჩვენ საამაყო ჯარს, ჩვენს ოფიცრებს, სერჟანტებს, რიგით სამხედროებს, რომლებიც ასრულებენ ყველაზე მნიშვნელოვან საქმეს. იცავენ ჩვენს ქვეყანას და მის დავისუფლებას. დიდი პატივია და პატრიოტიზმია ერთგულად ემსახურო შენს ქვეყანას. იყო მისი ერთ-ერთი მთავარი საყრდენის ქართული ჯარის ნაწილი. ასევე დიდი სიამაყის განცდა შენი წული შეიტანო მის განვითარებასა და გაძლიერებაში. მე მინდა ყველა სამხედროს მადლობა გადაგიხადოთ საქართველოს სამსახურისთვის. დღევანდელი დღე მინდა მივულოცო ჩვენს დაუმარცხებელ დაჭრილ სამხედროებს, რომლებიც ჩვენს ქვეყანას
Vașcațura dițaudnen, ყველა ფრონტზე. Mat șoriz dițaudnen, soplim șuidobasa da stabilurubas. Taudasui zalebis stres, minda gansa cu trebuie madlireba, cam o hată ceoni veterane bismimart. Romlebis urturesi gamoțe obis pirobebși. Ertulat, emsa hurne ceoenscu ganas. Da ceoenscu jars. Da pirnat mat moihades, tauianti vali, ceoenscu ganas inaș. Marar sebos, taudasui zalebis arcerti mimartuleba. Sa ceoenma samhidroema, da veteranema. Arșeknis brzoli, șemartebis, gmirobis, profesionalismis, sama cu magalite. Salian didia, mati dam sahureba, ceoeni cuernis, sinaș. Mia se vede salian mihariarum, mat cu alda cu al, ceoeni cu aus, aha gazrda, samhedroi, magalidonis, samhedro ganatelebit, didi motivații da șemartebit. Romlebit gamostili, mebzolebit, gverdit. Imagleben, taviant, profesionalism, da gana sahireben, ceoens, mumavals. Unda gavil senut, ceoeni dagupuli, gmiri meumrebi, ketsuihri, mati somnis inaș. Isini ovotuiz darcebien, ceoeni jaris, da sazgodobis mexerebaș. Rogurz patriotismis, da taudadebis magaliti. Megobrebo, ჩვენი ისტორია და დღევანდელობა, რომელიც გამოწვევებით იყო და არის ახსავს. ჩვენგან მოითხოვს, კიდევ უფრო მეტი შემართებით, გავაგრძელოთ ჩვენი ჯარის გაძლიერება. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს მეგობრებს, პარტნიორებს, ამერიკის შეერთებულ შტატებს, ნატოს წევრ ქვეყნებს, ყველას, ვინც ხარს უჭერს, ეხმარება ჩვენი ჯარის გაძლიერებას. თავდაცვის ძალები არის ნდობის კუთხით. Ეკლესიასთან ერთად ყველაზე ავტორიტეტული ინსტიტუტი საქართველოში. Და ეს რა თქმა უნდა თქვენი თითოეული სამხედროს დამსახურებაა. Საამაყოა რომ დღევანდელ დღეს ჩვენ თავდაცვის ძალების რთული დავალებების შესრულება შესაბამისად აღჭურვილი, მომზადებული და ბრძოლისუნარიანია. Საქართველოს თავდაცვის ძალები თავსებადია ნატოს სტანდარტებთან და ამკუთხით ნატოსთან თანამშრომლობა მომავალშიც გაგრძელდება. Საქმით, ქვეყნისა და ხალხისადმი ერთგულებით თქვენ არაერთხელ დაამტკიცეთ, რომ ხართ ჩვენი საზოგადოების ღირსეული წევრები, საქართველოს თანამედროვე ისტორიაში ყველაზე რთულ დროსაც კი თქვენი დეკით იქ, სადაც უნდა მდგარიყო ნამდვილი პატრიოტი და ქვეყანაზე გულანთებული ადამიანი. Სამშობლოს, ოჯახის, თითოეული თანამემამულის სიცოცხლის, თითოეული ჩვენგანის უკეთესი მომავლის იმედების სადარაჯოზე. Ამიტომაც არის, რომ საქართველოს ჯარი ჩვენი მოქალაქეების განსაკუთრებული პატივისცემითა და სიყვარულით სარგებლობს. Ქალბატონებო და ბატონებო, საქართველოს უკეთესად რთულ და დაძაბულ უსაფრთხოების გარემოში უწევს განვითარება. Რუსეთის აგრესია უკრაინაში და ჩვენს რეგიონში არსებული არასტაბილურობა რეალურ და არსებით საფრთხეს წარმოადგენს საქართველოსთვის, მთელი ევროპისა და საერთაშორისო წესრიგისთვის. Შემაშფოთებელია ასევე ჩვენი ქვეყნის ორ ისტორიულ რეგიონში არსებული მძიმე მდგომარეობა და რუსეთის მიმდინარე ოკუპაცია, აგრეთვე ჰიბრიდული თავდასხმები და სხვა თანამედროვე გამოწვევები. Ეს განამტკიცებს ჩვენს წმენას ძლიერი თავდაცვის ძალების აუცილებლობის შესახებ. Საქართველოს პარლამენტის სახელით კიდევ ერთხელ გიდასტურებ ჩვენს სულ მხარდაჭერას და თანადგომას. Შეკრებილ სამხედრო მოსამსახურებს და სტუმრად ყოფ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს სიტყვით მიმართა ასევე თავდაცვის მინისტრმა და შეიარაღებული ძალების მეთაურმა, როგორც ჯუანშერ ბურჭულაძემ განაცხადა, მიმდინარეობს შეიარაღებული ძალების მოდერნიზება და ეს პროცესი გაგრძელდება მომავალშიც. მან მადლობა გადაუხადა პარტნიორებს ამ კუთხით მხარდაჭერისთვის, ასევე როგორც თავდაცვის მინისტრი აცხადებს, დღითი დღე და ყოველდღიურად უმჯობესდება სამხედრო მოსამსახურეების პირობები, სოციალური პირობები და ეს პროცესი მომავალშიც გაგრძელდება. Ევანდელი დღე სურს მიულოცოთ თავდაცვის ძალების ყველა წარმომადგენელს, ჩვენს მამაც სამხედროებს, რომელთაც თავიანთი პროფესიონალიზმი და მებრძოლი სული ჩვენი ქვეყნისთვის ბრძოლაში არაერთხელ წარმოაჩინეს. Მრავალი თქვენგანის ზურგზე გადაიარა არაერთმა მძიმე განსაცდელმა. Ქართული ჯარისთვის სიმამაცისა და თავისუფლების წყულვის მაგალითია დაღუპული სამხედროების გმირობა. Სურს კედი მოვიხარო მათი ხსოვნის წინაშე. Სწორედ ასეთი მაგალითები აჩვენებს ყველას, რომ ჩვენი ქვეყანა ყოველთვის ბოლომდე იბრძოლებს თავისუფლებისათვის. Ბოლო წლებში გადადგმული ნაბიჯების შედეგად
გაძლიერდა ქვეყნის თავდაცვის უნარიანობა და მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა სამხედრო მოსამსახურეებისა და მათი ოჯახებისთვის სოციალური პირობები. მიმდინარეობს ქართული ავიაციის განახლების პროცესი. Ახალი სტანდარტებით ახლდება ჩვენი სამხედრო ბაზები და ლოჯისტიკური საშუალებები. Თანამედროვე ქართული ჯარის ჩამოყალიბებაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს. Დღევანდელ დღეს, როდესაც შავი ზღვის რეგიონში მიმდინარეობს ომი, მნიშვნელოვანია პარტნიორული ურთიერთობების კიდევ უფრო გაძლიერება. 31 წლის წინ შექმნილი დამოუკიდებელი საქართველოს თავდაცვის ძალები დღეს ყველა ქართველისათვის საამაყო და ქვეყნის ერთ-ერთ პატივსაცემ სტრუქტურას წარმოადგენს. საერთაშორისო პარტნიორები კი მას ღირსეულ და ანგარიშგასაცავ პარტნიორად თვლიან. საქართველოს თავდაცვის ძალების სამხედრო მოსამსახურეები ღირსეულად იცავთ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტსა და ღირსეულად გახართ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ხარდახართ, მათთან ერთად იცავთ გლობალურ უსაფრთხოებასა და მშვიდობას. Საღვთო ჩვენი ამერიკელი და ნატოელი პარტნიორების ხარდაჭერა, რომლებიც აქტიურად არიან ჩართული თავდაცვის ძალების განვითარების საქმეში. ყოველივე ეს ხატყობს, რომ საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს, საქართველოსა და ნატოს შორის თანამშრომლობა არის მუდმივად მზარდი და ძალიან ძლიერი. Მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს, საქართველოს თავდაცვის მინისტრს ბატონ ჯუაშერ ბურჭულაძეს, რადგან სწორედ თქვენი მხარდაჭერით დღეს ქართული ჯარი არის უფრო კარგად აღჭურვილი. დღევანდელი წარმატება თავდაცვის ძალებში განხორციელებულმა რეფორმებმა და მიმდინარე რეფორმებმა განაპირობა. გამართულად ფუნქციონირებადი, კარგად გაწვრთნილი თავდაცვის ძალები ეფექტიანი გადაწყვეტილების მიმღები სტრუქტურებით მნიშვნელოვანია საქართველოს თავდაცვისათვის. Სიტყვით გამოსვლის შემდეგ ვაზიანის სამხედრო ბაზის სამწყობრო მოედანზე გაიმართა დაჯილდოების ცერემონიალი, რის შემდეგაც უკვე ბაზის თავზე გადაიფრინეს რეაბილიტირებულმა ვეტფრენებმა, როგორც უკვე გითხარი, და ასევე სუ 25 ტიპის მოიერიშეებმა. უკვე ამის შემდეგ მოხდა დესანტირება და პარაშუტებით გადმოხტარმა სამხედრო მოსამსახურეებმა ცაში გაშალეს საქართველოს დროშა. როგორც უკვე გითხარით, ვაზიანში საქართველოს თავდაცვის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება ოფიციალურად დასრულებულია. დავით საგარელი საუბრობდა თავდაცვის ძალების 31 წლის იუბილის შესახებ. ამაყად გავარ საქართველოს გვერდით. ამის შესახებ სენატორი როჯერ ვიკერი წერს და სოციალურ ქსელში სალომე ზურაბიშვილთან შეხვედრის ფოტოებს არცელებს. მოხარული ვარომ საქართველოს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს შევხვდი. მისი ქვეყნის წინააღმდეგობა რუსული ტირანიის წინააღმდეგ ყველას უნდა აქვს შთაგვაგონებდეს, წერს სენატორი. მშობლების მკვლელობაში ბრალდებული მამაკაცის აღკვეთის ღონისძიებაზე დღეს სასამართლო იმსჯელებს. გამოძიების ვერსიით, ვაზისუბანში 30 წლის მამაკაცმა საკუთარი მშობლები ჩაცხრილა. მკვლელობის შემდეგ შვილმა ყაჩაღობის ინსცენირება მოაწყო. სახლიდან გაიტანა ფული და ზვირფასეულობა, ცეცხლი წაუკიდა ბინას და შემდეგ კი დატოვა ტერიტორია. ბექა პატურაშვილი მუშაობს თემაზე. ბექა, დაიწყო თუ არა სასამართლო პროცესი? სასამართლო პროცესის დაწყება ოდნავ დაგვიანდა, თუმცა ახლა მთავარი არის ის, რომ აღკვეთის ღონისძიების მიმდინარეობის დროს რა სიტყვის ბრალდებული 30 წლის მამაკაცი, რომელსაც აქვს უმძიმესი ბრალდება და მისი ბრალი ითვალისწინებს 16-დან 20 წლამდე, ან უბადო პატიმრობას. თავად საქმე არის ძალიან მძიმე, რაც ბოლო ორი დღის განმავლობაში ვრცელდება ინფორმაცია, მათ შორის ოფიციალური ინფორმაციით, რომელიც გაავრცელა მთავარმა პროკურატურამ. გიორგი ბეროზაშვილმა აღიარა დანაშაული და თქვა, რომ მშობლების მკვლელობის საფუძველი გახდა მისი პირადი უთანხმოება, რაც არის საქმის მასალებში მოცემული. ასევე ამოღებული არის მკვლელობის ორი იარაღი, ერთი მამამისის კუთვნილი იარაღი, რომლიდანაც მამას ესროლა, და მეორე იარაღი, რომელიც თავად შეიძინა და ამ იარაღით განხორციელდა გასროლა დედის მისამართით. ადვოკატი ამბობს, რომ ჯერჯერობით არ შეუძლია საუბარი თავად ბრალდებულის პოზიციიდან გამომდინარე მის პოზიციასთან დაკავშირებით და ოჯახის სხვა წევრების პოზიციიდან გამომდინარე, და დაელოდება ის სასამართლოს გადაწყვეტილებას აღკვეთის ღონისძიებასთან დაკავშირებით. თავად ადვოკატს ასევე არ უთქვამს რა მოთხოვნებს დააყენებს, ექნება თუ არა შუამდგომლობა აღკვეთის ღონისძიების გარეშე დატოვებასთან დაკავშირებით მათ შორის. ვერცერთ ფაქტს ვერ დავადასტურებ, ვერაფერს ვერ ვუარყოფ. ოჯახის თხოვნაა და ამ თხოვნას ვერ დავარღო. პროცედურას თან დაკავშირებით დარჩა ოჯახიდან ეკრანი. პროცედურა ბრალი წარედგინა, დღეს არის აღკვეთი ღონისძიება. ვერ გავაკეთებ ვერანაირ კომენტარს.
Ori de acolo poliție s-a chemat Cristin să ajungă de la mașină de gaiigorat, vazi subnis ertert corpusii găcind la Hanzarida, adgilze sămășul sămșahure bismisul șem de gaiir cu aromico oriți xedari. Moguiane bitki garțelda informația romelici cu șocis momgureli rom oribes nasroli condă tăuși. Gușin ucoe oficialurat dădăst urda imastând de căușire bitrom șuili aghiarebs chadenil danașa ustă isambops rom sacutarim șoblebi manue imșchor. Amis შემდეგ კი როგორც ცნობილია საქმეში იყო ორი სცენარი ერთი რომელიც გულისხმობდა იმას რომ ყაჩაღობის ინსცენირება მოხდა სახლიდან იყო გატანილი ოქრო ფული ძვირფასეულობა და მეორე სცენარი გულისხმობდა იმას რომ უბედური შემთხვევა მოხდა გაზის ონკანი იყო მოშვებული სახლში რამაც გამოიწვია რამაც ხელი შეუწყო ხანძარს ბუნებრივია და ეს სახლი მთლიანად იყო განადგურებული Ormagim Klolobis șesahe pe capaturașul sau brobda. Nisanși Mohtarim Klolobis a dat daci risakmeze, dacă a fost Grigol Dociaz, da danașa lui Șeut, obine blobis braldebi, dacă a fost Misnate sau Ilia Ablotias, sa sam artum ține stari patim roba și uparda. Braldebuli Grigol Doci, Androne, Dumil supleba si Reneps, holo Ablotia, Brasari Areps, camuzeba Grigol Dociaz, Gansrahm Klolobas, da Gansrahm Klolobis sunt steloba se daveba. Șem de ghi procesi od stasami unis ceainiști. Da. Sasamarul zgadat scotile pe sarvi tapuit, patrimoniul blu a standa ca și revit, radgan, dați care sunt mie cine roar se usa, cu disconi se usa, pactul blu s-a pus lebi, a se tair cu asa procesul nu lebi, că e tot praldebuli staci supleva, rați mișnovani upleva praldebuli, și asam sat mi-a cine roar, ma cu disconi se usa, care și unde e când stata e bulda, mi-a rupt ca dați scotile pe scan cine usa, ca să cere vasanda ca și revit. Sasamarul s-a luat gaiziara, praldebuli s-a risis mosa zreva, vine aici în arsebu, da ori e praldebuli s-a hridan, momente bulă, ta halde în așa ulicea de nisaptia, se vei arsebu, da moțe vei zemu cu debi, stam tkit se bulebi zganat gurebi saptre, ta și se va mi sat arsebu, da mimalui saptre. Sasamarul s-a scoela argument și praldebuli s-a risis pozia gaiziara, mi-e cine roar, ce ni pozia rita sa butebuli, argument trebuie concretul în chițeul de dacă nu obit, dar mi-e o gata scoate liborul, e bral de bulsumat, cam o șana pate. Ertert e bral de bulsumat, rogor spus, e tirku ahiareps, gulisum ablotias, racheheba, lelobași bral de bulsumat, e samet abze, arahiareps. Finanțuri Davis e greț o debuli kurdulic esit gadațcueta. Cine a gansat metea sa ministrul Mokala Ketașoris ar se buli finanțuri Davis kurdulic esit garcea uis pacti gamu avlines. Dacă o ebulia kurdul sam parastan ca ușișim copii ori piri, ert pis brali da usrebat, holo ert pis penitenciur dați se bule bași țarit bine. Kurdeli, da, ca în scoși, kurde se malevi, ce nu vreau na kurdul, nici n-au stru, una zi mohnet. Leona tu ești pus rome uhari, lo kurde de geze, ben magran, amantau iari, da, mohdeva. Რუსეთში ერთ-ერთ უდიდეს ელექტრომომარაგების ქარხანას ცეცხლი გაუჩნდა. ცეცხლის სახალინში რუს ჰიდროსმფლობელობაში მყოფ ობიექტს უკიდია. Ინფორმაცია დაღუპულების ან დაშავებულების შესახებ ჯერჯერობით არ უცელდება. უცნობია რამ გამოიწვია ხანძარი. ადგილზე მობილიზებულია სახანძრო ბრიგადები. Ati ადამიანი დაიღუპა და 30-ზე მეტი დაშავდა ავღანეთში მომხდარი აფეთქების შედეგად. Შემთხვევა ქაბულში იმდროს მოხდა, როდესაც ერთ-ერთ მეჩეთში პარასკევის ლოცვა აღევლინებოდა. თავდასხმაზე პასუხისმგებლობა ჯერჯერობით არ ავისაუბრია. Საქართველოს მუსლიმი თემის პატივსაცემად საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა რესტორან ფუნიკულიორში იფთარზე სტუმრებს უმასპინძლა. Მთავრობის მეთაურმა აღნიშნა, ხელისუფლება საზოგადოებასთან ერთად აფასებს მუსლიმი თემის შრომას, თავდადებასა და თავის მხრივ კვლავაც ყველაფერს გააკეთებს არსებული ძმობისა და მეგობრობის გასაძლიერებლად. ღარიბაშვილის თქმით, ქართული სახელმწიფო და ხელისუფლება ზრუნავს მუსლიმი თემის უფლებების, ტრადიციებისა და კულტურის დაცვაზე. ერთმანეთის ტრადიციებისა და რწმენის პატივისცემა ჩვენი ცხოვრების წესია, ამბობს პრემიერი. მუსლიმთა თემის წარმომადგენლობა საჩუქრად
გადასცეს ყურანი, რომელიც ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივით მისი თავდაცვის მინისტრობის დროს მუსლიმი ჯარისკაცებისთვის გამოიცა. საქართველოს მუსლიმი თემის პატივსაცემად გამართულ იფთარზე სიტყვით გამოვიდნენ რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს თავმჯდომარე ზაზა ვაშაყმაძე, დასავლეთ საქართველოს მუფთი ადამ შანთაძე, საქართველოს მუსლიმთა შეიხი რამინ იგიდოვი და აღმოსავლეთ საქართველოს მუფთი ეტიბარ ემინოვი. იფთარს ხელისუფლების წევრები და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Salam dostlar. Benim kardeşlerim. Sürpaso megobrebo. Mugesanobit gulitadat. Da gilosavt Ramadanis tsminda tves, ertmanetis traditsiebis da rtsmenis pativisema. Chveni tskhovrebis tsesia da ratkom dgemandeli dgets chveni shekhvedra amis dasturia. Amis dasturia იზრუნვაც, რასაც ქართული სახელმწიფო და ჩვენი ხელისუფლება ეწევა მუსლიმი თემის უფლებების, თქვენი ტრადიციების და კულტურის დასცავად. მე ზრუნვა ჩვენმა ხელისუფლებამ დაიწყო 2012 წელს, 14 წელს უკვე ჩემი პრემიერ-მინისტრობის დროს შექმნით რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტო, რომელიც ერთ-ერთი უმთავრესი დანიშნულება სწორედ ჩვენს მრავალფეროვან ქვეყანაში ტრადიციული რელიგიების დაცვა და განვითარება. ჩვენი გადაწყვეტილებით სააგენტოს ფონდი ყოველწლიურად იზრდება და კვირდებით რომ მომავალში კიდევ უფრო გაიზრდება. 2015 წელს მუსლიმ თემს გადავეცით სამოფთო რეზიდენცია და მედრესეს შენობა ბათუმში. რამდენიმე თვის წინ ჩემი გადაწყვეტილებით მუსლიმ თემს გადაეცა მიწა თბილისში, სადაც მუსლიმთა სამმართველოს ცენტრალური ოფისი აშენდება. სულ დღემდე ჯამში 200-მდე მეჩეთი არის გადაცემული. და უახლოეს მომავალში იქნება კიდევ 28 მეჩეთის გადაცემა. საქართველო ჩვენი ოჯახია, ჩვენი სამშობლოა და თქვენ ყოველდღიური თქვენი შრომით უდიდესი წვლილი შეგაქვთ ჩვენი ქვეყნის განვითარებაში, წინსვლაში, გაძლიერებაში. ჩვენი ხელისუფლება, ჩვენი მთავრობა მთელ ჩვენ საზოგადოებასთან ერთად ძალიან ვაფასებთ თქვენ შრომას, თქვენ თავდადებას, თქვენ თავგანწირვას და ჩვენი მხრივ, რა თქმა უნდა, კვლავაც ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ჩვენი ძმობის და მეგობრობის გასაძლიერებლად კიდევ უფრო მეტი გავაკეთოთ. კიდევ ერთხელ გილოცავთ რამადანის წმინდა თვეს, გისურვებთ კეთილდღეობას, ჯანმრთელობას, მშვიდობას და ბედნიერებას. რამაზან ბაირამინის. რუსთავში კიდევ ერთი რეკრეაციული სივრცის რეაბილიტაცია დაიწყო. სურტაველის ქუჩაზე არსებულ დიდების ხეივანს, სადაც გმირთა მემორიალებია განთავსებული, სრული რეაბილიტაცია ჩაუტარდება. განახლდება სკვერში არსებული ყველა მემორიალი. სამუშაოების დაწყებამდე რუსთავის მერმა ნინო ლაცაბიძემ პროექტის შესაბამის სამსახურებთან ერთად კიდევ ერთხელ ადგილზე განიხილა. პროექტის ფარგლებში სკვერში მოეწყობა საფეხმავლო და ველობილიკები, გამწვანება და სარწყავი სისტემა, ასევე განთავსდება დასასვენებელი სკამებიც. რუსთავში დავიწყეთ კიდევ ერთი ახალი რეკრეაციული სივრცის რეაბილიტაცია, ადგილი სადაც განთავსებულია გმირთა მემორიალები. პროექტის ღირებულება არის 1.3 მილიონ ლარზე მეტი და მე დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ ერთი ახალი ძალიან ლამაზი სივრცე შეემატება რუსთავს. გმირთა ხეივნის რეკონსტრუქცია ამ შემთხვევაში მოიცავს საკმაოდ დიდ ტერიტორიას არის და კარგი თემა შეემატება ქალაქს. მათ შორის ერთ-ერთი არის, ერთ-ერთი დომინანტი არის აფხაზის დაღუპული გმირების მემორიალი. თავისი შინაარსით 13 სვეტისაგან შედგება.